საღამოშიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება 2.91 მიასედის, სწორედ ასე გამოიყურება ეროვნული ვალუტის ოფიციალური გაცვლითი კურსი დღევანდელი ვაჭრობის შედეგად. ლარი თითქმის 0.8 მიასედი თეთრით გაუფასურდა, დღეს მოქმედი კურსი 2.93 მიასედს შეადგენდა. შოკის პირობებში დოლარის კურსი 3.5 მიასედამდე შეიძლება ავიდეს. ამის შესახებ განცხადება TBC ბანკის მთავარმა ეკონომისტმა ოთარ ნადარაიამ გააკეთა. ნადარაიას თქმით, ლარის სანქციების დაწესებამდე გაუფასურებული იყო, ახლა ახალი შოკის შედეგად კი დოლარის კურსი შესაძლოა 3-მდე ან 3.5 მიასედამდე გაიზარდოს, რასაც შედარებითი გამყარება მოყვება. ნადარაიას შეფასებით კურსის ასეთი გაუფასურება ქვეყანაში ფასების ზოგადი დონის ზრდას გამოიწვევს. მე ამას არ გავაკეთებდი ქართული ხალხის პატივისცემიდან გამომდინარე რია ნოვოსტის ინფორმაციით ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა საქართველოსთვის სანქციების დაწესების საკითხზე განაცხადა. ამასთან რუსეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ არ მიიჩნევს საჭიროდ ქართული ჟურნალისტის გიორგი გაბუნიას წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრის მოთხოვნას, ხოლო რაც შეეხება დუმის გადაწყვეტილებას სანქციების დაწესების რეკომენდაციაზე, ამაზე უფრო ვრცლად მიშა ხაჩიძის სიუჟეტიდან შევიწყებთ. 416 კი და არც ერთი წინააღმდეგი საქართველოს ოკუპანტი ქვეყნის რუსეთის დუმამ როგორც მოსალოდნელი იყო, საქართველოსათვის ახალი ეკონომიკური სანქციების ამოქმედებას მხარი დაუჭირა. მოსალოდნელი იმიტომ, რომ ქართული ბიზნესი რუსეთისათვის პოლიტიკური იარაღი პირველად არ გამხდარა. ყველა პერიოდში ჩრდილოელი მეზობელი სწორედ მსგავსი ტრიუკებით ცდილობდა ქართველი ხალხისა თუ ბიზნესის დაშინებასა და დაზაფრას. ამჯერად რუსი დეპუტატები ემბარგოს შემოღების მიზეზად საქართველოში გაზრდილ რუსოფობიას ასახელებენ. დუმაში განმარტავენ, რომ ურჩი მეზობლის წინააღმდეგ ეკონომიკური ბერკეტები მაქსიმალურად უნდა გაამკაცრონ. მხოლოდ ამით არ უნდა შემოვიფარგლოთ. შევწყვიტოთ ყოველგვარი ეკონომიკური ურთიერთობა საქართველოსთან, მივიღოთ რადიკალური ზომები, გავაუქმოთ ტურები, აღარ დავისვენოთ იქ, შევაჩეროთ გზავნილები. თეთრი აღარ უნდა გაიგზავნოს რუსეთიდან საქართველოში, მათ გულანძღოთ და ჩვენ ფული ვუგზავნოთ. აიღეთ, იცხოვრეთ კარგად ქართველებო. ეს ხომ წარმოუდგენელია. საქართველოში რუსოფობიის ნიშნები რაც საფრთხეს უქმნის რუსეთის მოქალაქეებს. დღეს დუმის საბჭოს ხდომაზე საქართველოსთან მინერალური წყლებისა და ღვინის ექსპორტის და საქართველოში ფულადი გზავნილების აკრძალვის საკითხი დავაყენეთ და მხარი დავუჭირეთ. საბოლოო ვერდიქტი პუტინმა უნდა გამოიტანოს. რუსეთის პრეზიდენტს მთავრობა დუმის დავალებით რეკომენდაციებსა და წინადადებებს უახლოეს პერიოდში წარუდგენს. სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი, დააკისრებს თუ არა მორიგ სასჯელს ოკუპანტი პუტინი საქართველოს. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ სანქციები სწორედ პუტინის შემოღებულია, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მოძმე ქვეყნის პირველი პირი ამჯერადაც არ დაგვინდობს. რაც შეეხება ემბარგოს, დუმას გადაწყვეტილებით რუსებისთვის საყვარელი ქართული ღვინო და მინერალური წყლები რუსეთში აღარ უნდა შევიდეს, ასევე უნდა შეიზღუდოს რუსეთიდან საქართველოში ფულადი გადარიცხვები. ქართველებმა კარგად უნდა გაათვით ცნობია, რომ კარგ ურთიერთობაში იქნებიან რუსეთთან თუ ცუდში. ერთი მხრივ მათ სურთ ქართული პროდუქცია რუსეთში გაყიდონ და მეორე მხრივ კი ჩვენს დეპუტატებს თავს ესხმიან და ერთგვარ რუსოფობიას აწარმოებენ. საქართველოდან წყლებისა და ღვინის იმპორტის აკრძალვის ინიციატივით რუსეთის მართველი პარტიის ეძინაია რასიას ვიცე-სპიკერი გუშინ გამოვიდა. ამ ინიციატივიდან რამდენიმე საათში დსთ-ს საკითხთა კომიტეტმა შესაბამისი დოკუმენტი მოამზადა კიდეც. პროცესებს წინ უძღოდა გავრილოვის თბილისში ვიზიტის შემდეგ საქართველოში დაძაბული ვითარება. სწორედ ამ ფონზე ჯერ კიდევ ივნისის თვეში პუტინმა რუსეთს საქართველოს შორის პირდაპირი ავიამიმოსვლა შეზღუდა. აკრძალვა 8 ივლისიდან ამოქმედდა. რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით ტრანზიტული ავიაბილეთების ფასები 13%-ით გაძვირდა. ინფორმაციას ამის შესახებ რუსული გამოცემა იზვესტია ავრცელებს სტატიაში, რომელიც ბილეთების ბიუროს ბილეთიქსის მონაცემებზე დაყრდნობითაა შედგენილი. ნათქვამია, რომ ორივე მიმართულებით ბილეთებზე საშუალო ფასი 15,800-დან 17,900 რუბლამდე გაიზარდა. გამოცემის ცნობით, მინსკის გავლით თბილისში გაფრენა 12,900 რუბლი ჯდება, ხოლო სტამბული 19,000 რუბლამდე. შეგახსენებთ, რომ 8 ივლისიდან რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის განკარგულებით საქართველოსთან პირდაპირი ავიამიმოსვლა შეწყდა. კალთენტაგარტის პროგნოზით რუსეთის მიერ ღვინის ემბარგოს დაწესების შემთხვევაში ქართული ეკონომიკა დაახლოებით $60 მილიონ დაკარგავს. ამის შესახებ ჟურნალისტებს კალთენტაგარტის მმართველმა დირექტორმა ოთარ შარიქაძემ განაცხადა. შარშან საქართველომ გაიტანა ექსპორტზე 200 მილიონი დაახლოებით ღვინო მთლიანობაში, საიდანაც 120 მილიონი მოდიოდა რუსეთზე. დღეს თუ აკრძალვა ამუშავდა, ჩვენი ანალიზით ეკონომიკას დააკლდება დაახლოებით $60 მილიონი.
ეს დიდი დარტყმა უნდა ითქვას ეკონომიკის ინდუსტრიისთვის გლობალურად დაახლოებით 50% იქნება, ანუ დიდი მოცულობა ხდება იმის ბაზრის, თუმცა უნდა ითქვას ერთი რომ 2006 წელს როცა მოხდა იგივე ტიპის ემბარგო, ბაზარი დაახლოებით 90-95% დამოკიდებული ვიყავით რუსეთზე. დღეს მდგომარეობა სხვა არის, დღეს ჩვენი დამოკიდებულება მხოლოდ 60%-ია, თუმცა მაინც მაღალია და ასევე უნდა აღინიშნოს რომ ქართული კომპანიების მდგომარეობა და ღვინის ხარისხიც სხვა მდგომარეობაში საერთოდ ხარისხი ძალიან მაღალია, კომპანიებიც რომ მდგრადია, ასე რომ მე მგონი რომ დღეს უფრო მარტივად შევძლებთ ამ გამოწვევების დაძლევას, ვიდრე ვთქვათ ვიყავით 2006 წელს. რუსული სანქციების ძალას შესვლის პარალელურად ქართული ტურიზმის სექტორის პროგნოზები და მონაცემებიც განახლდა, ეს ყველაფერი გალთენ-ტაგარტმა დღეს ტურიზმის დარგის მცირე და საშუალო სეგმენტს გააცნო. თავის მხრივ კერძო სექტორმა სასტუმროებში ჯავშნების და ფასების შესახებ მდგომარეობა განიხილა. დღევანდელი მდგომარეობით საერთო სურათს დავით ჯალაღონია გაგვაცნობს, დავით საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის აბეკა ტურიზმის ქართული ინდუსტრია წელს დაახლოებით $200 მილიონ ზარალს ნახავს, თუმცა მაინც გაიზრდება სავარაუდოდ 4.9%-ით. ასეთია გალთენ-ტაგარტის ანალიზი რუსული სანქციების ფონზე, მათი პროგნოზით რუსი ტურისტების წილი მიმდინარე წელს 17.5%-მდე. 2020 წელს კი 15%-მდე შემცირდება. აქვე აღსანიშნავია, რომ ტურიზმის სექტორის სხვა წარმომადგენლები ზარალ $750 მილიონ ფარგლებში ვარაუდობდნენ. შეგვიძლია მოვუსმინოთ გალთენ-ტაგარტის მმართველ დირექტორს იმის შესახებ, თუ რა დაშვებებს ეყრდნობა მათი პროგნოზები ტურიზმის სექტორის დანაკლისებზე. ეს ყველაფერი კეთდება იმ დაშვებით, რომ არსებული სიტუაცია, რომელიც არის ქვეყანაში, დასტაბილურდება და არ მოხდება ამის ესკალაცია. რა თქმა უნდა, თუ არეულობა გაგრძელდა, ეს გამოიწვევს დამატებით ანალიზს. ასევე უნდა აღნიშნოს, რომ ჩვენი ეს პროგნოზი, რომ სექტორი გაუძლებს ამ გამოწვევას, მომდინარეობს იქიდან, რომ სექტორი უკვე 10 წელია ვითარდება. მნიშვნელოვანია ალბათ, რომ აქცენტი გაკეთდეს უფრო მარტივად მოსაზრით ტურისტებზე ამ ეტაპზე. მოკლე ვადიანზე გულისხმობ, განსაკუთრებით მაგალითად ტურისტები, რომელიც იქნებიან უკრაინიდან, ბალტიისპირეთი, ბულგარეთი, აღმოსავლეთ ევროპა, ან თუნდაც აზერბაიჯანის სომხეთი. რაც შეეხება ტურიზმის არსებულ ბაზარს, გასული 6 თვის განმავლობაში არამეზობელი ქვეყნებიდან ტურისტები ძირითადად უკრაინიდან, ისრაელიდან, ირანიდან, გერმანიიდან, ყაზახეთიდან, პოლონეთიდან და გერმანიიდან ჩამოვიდნენ. ამ ფონზე ანალიტიკურ ჯგუფს მიაჩნია, რომ საჭიროა უახლოეს პერიოდში ბაზრების დივერსიფიცირება და იმ ქვეყნებთან კავშირების გააქტიურება, სადაც უკვე გვიცნობენ. დღესვე ორგანიზაციამ რამდენიმე ქვეყნის მაგალითი მოიყვანა, სადაც კრიზისები მალე გადალახეს. ასეთია ბელგია, სადაც ტერორისტული აქტების შემდეგ ტურისტების ნაკლებობა მაქსიმუმ 1 წელიწადში დაძლეს. მალაიზიამ 2003 წელს ეპიდემიის კვალი ტურიზმზე ისე წაშალა, რომ მას შემდეგ პრაქტიკულად ზრდა არ შეუწყვეტია. იაპონიაში სტიქი აღმოჩნდა გარდამტეხი, თურქეთში კი პოლიტიკური არასტაბილურობა და რუსული ავიასანქციები 2016 წელს გადალახეს. მაშინ იქ ყველაზე მეტად მცირე და საშუალო სასტუმროები დაზარალდნენ. ეს თემები განიხილეს სწორედ დღეს გალთენ-ტაგარტის სემინარზე, ღონისძიება სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი შალვა ალავერდაშვილის ესწრებოდა, რომელმაც ასევე ბოლო მონაცემები გაგვაცნო სასტუმროებში ჯავშნებთან დაკავშირებით არსებული ვითარების შესახებ. ყველას ვურეკავთ ინდივიდუალურად, ყველას ვეკონტაქტებთ და ყველას ვარწმუნებთ იმაში, რომ საქართველოში უსაფრთხოა და საქართველოში არაფერი არ ხდება და ჩამოვიდნენ საქართველოში ნამდვილად. თუმცა საკმაოდ რთულია ამაში უკვე ადამიანების დარწმუნება. რუსეთიდან თითქმის 80%-მდე ავიდა, როგორც აჭარის ტურიზმის ადმინისტრაციამ გამოაცხადა აჭარაში, დანარჩენ საქართველოშიც 60% იყო, ოღონდ უკვე 70%-მდე ავიდა ჯავშნების გაუქმება რუსეთიდან, მაგრამ ამას უკვე მიყვა ჯაჭვის სახით, მხოლოდ არა მარტო რუსეთი, არამედ პოსტსაბჭოთა სივრცის სხვა ქვეყნების. ამასთან შალვა ალავერდაშვილმა აღნიშნა, რომ ახლო მომავალში ყველაზე მეტად ირანიდან და არაბული ქვეყნებიდან შეიძლება ტურისტების მოზიდვა, თუმცა აქ სავიზო საკითხებია გართულებული. მისი ინფორმაციით, ირანელ ტურისტებს მას შემდეგ, რაც საქართველოს შემოსვლის შემდეგ უკან გააბრუნეს, ისევ ჩვენს ქვეყანაში ჩამოსვლაზე გადაწყვეტილების მიღება უჭირთ. როცა ველაპარაკებით, ირანელებისთვის ეს იყო დამცირება, როცა საზღვრიდან მასიურად ატრიალებდნენ 30% თვითმფრინავზე 30%-ს უკან უშვებდნენ ხოლმე. ეს მიიღეს როგორც დამცირება და საკმაოდ რთულად ხდება ამ ხალხის უკან შემოტრიალება და როცა ადამიანებს ველაპარაკებით, ჩამოვიდნენ როგორც ტურისტები, საკმაოდ გვიჭირთ ამ ხალხთან ურთიერთობა. რაც შეეხება სასტუმროების მენეჯერების შეფასებებს, ჩვენ ვესაუბრებთ როგორც დიდი, ისე მცირე ობიექტის წარმომადგენლებს. ისინი ამბობენ, რომ რუსი ტურისტების ჯავშნები გაუქმდა, თუმცა მაგალითად სასტუმრო ამბასადორში აღნიშნავენ, რომ ეს ქვეყანა მათი დატვირთვის მხოლოდ 10%-ს წარმოადგენს.
არ ვიყავით სრულად დამოკიდებული რუსეთის ბაზარზე, ვაკეთებთ ბაზრების დივერსიფიკაციას, ხდება მარკეტინგული აქტივობები ისეთ ქვეყნებში, რომლებიც უფრო აქტიურად დაიწყებენ ჩამოსვლას საქართველოში მოკლევადიან პერსპექტივაში ვფიქრობთ, ეს არის გალფის რეგიონი და ჩვენი სასტუმროს მარკეტინგის, ასე ვთქვათ, ამ რეგიონში ხა აქტიურობს ამ ეტაპზე. ფასების ვარდნა, რა თქმა უნდა, არის მოკლევადიან პერსპექტივაში, რაც პირველი შოკი მოხდა, ასე ვთქვათ, თბილისს დაეთყო. რა თქმა უნდა, ნაწილობრივ გაგვიუქმდა ჯავშნები ჩვენს, ისევე როგორც ბევრ სასტუმროს საქართველოს მასშტაბით. ყველა კრიზისი დასაძლევადია და მაქსიმუმ გრძელდება 1 წელი. მოყვანილი იყო სხვადასხვა ქვეყნების მაგალითები, ამან ცოტა იმედი მაინც გამიჩინა პირადად მე და ასევე გაუჩინა სხვა სასტუმროს მეპატრონეებს, რომ უნდა მოხდეს ბაზრის დივერსიფიკაცია, დიჯიტალიზაცია და რა თქმა უნდა, პირველ რიგში მომსახურების ხარისხის გაზრდა. აღსანიშნავია, რომ ტურიზმის სექტორი მხარდაჭერის სახით მთავრობისგან სხვადასხვა მიმართულებით ჩარტერული რეისების დაფინანსებას ელოდა, თუმცა როგორც ჩვენ დარგის წარმომადგენლებმა გვითხრეს, ჯერ გადაწყვეტილება მიღებული ისევ არ არის. ბექა. მადლობა დათო ჯალაღონიას. დღის კიდევ ერთი მთავარი თემა მამუკა ხაზარაძემ საზოგადოებრივი ცენტრის დაფუძნება დაანონსა. ბიზნესმენის განცხადებით, ქვეყანაში პროდასავლური ძალების კონსოლიდაცია აუცილებელი. ხაზარაძე განმარტავს, რომ მის საზოგადოებრივ მოძრაობაში გაწევრიანდებიან ისინი, ვისაც გააერთიანებს საქართველოში თანამედროვე დასავლური ყაიდის სახელმწიფოს მშენებლობის იდეა. ბიზნესმენის ამ გადაწყვეტილებას უკვე გამოყვა შეფასებები კერძო სექტორიდან, მაგალითად ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილი მიიჩნევს, რომ ყველა წარმატებული მოქალაქე, რომელიც ამ ქვეყანაშია, თავისი წვლილი უნდა შეიტანოს და ერთი აგური დადოს აღმშენებლობაში და თუ მამუკა ხაზარაძე ამას ხელს მოკიდებს, ძალიან კარგი იქნება. არა, ჩემთვის არაფერი უთქვამს მამუკას ამის შესახებ, მაგრამ რა ვიცი, მე მგონი დადებითი მომენტი არის, ახლა რაც მეტი ჯანსაღი ადამიანი შევა პოლიტიკაში, არაფერს უცებ ამაში ვერ ხედავ. თავისი ახალგაზრდობის ასაკიდან სულ წარმატებულია, რასაც უყურებ ამ ადამიანს, ამხელა იმპერია შექმნა, ბიზნეს იმპერია და იმედია, რომ ახლა წარმატებული იქნება. ამ ძიმე პერიოდში ნაწილობრივ მაინც შეეხიდება პოლიტიკოსებს და თავის გამოცდილებას, თავის ცოდნას, თავის გამჭრიახობასაც დავამატებდი, მოიტანს ამ სფეროში არ იქნება ცუდი. მამუკა ხაზარაძე რასაც იწყებს, ყოველთვის შედეგიანია, მას ყველაფერზე ნაფიქრი აქვს ამის შესახებ. განცხადება კი ბიზნესმენმა თემურ ჭყონიამ BMG-სთან გააკეთა. ჭყონიას თქმით, ხაზარაძეს წლები აკვირდება და ყველა ბიზნესი, რომელსაც ის იწყებს, კონკრეტულ შედეგებზე გადის. არ შეიძლება ეს მოძრაობა წარმატებული და გრძელვადაზე გათვლილი არ იყოს, დარწმუნებული ვარ, გეგმას მეც გამაცნობს, აცხადებს ბიზნესმენი. მთელი პრობლემა რაში იცით, რომ მამუკა ხაზარაძის მიერ საზოგადოებრივი მოძრაობის შექმნის დაანონსებას დადებითად აფასებს საქართველოს საერთაშორისო სავაჭრო პალატის კომიტეტის აღმასრულებელი დირექტორი და თავმჯდომარე ფადი ასლი. მისი თქმით, ის პერსონალურად მხარს უჭერს მამუკა ხაზარაძეს. პოზიტიურად ვაფასებ ამ გადაწყვეტილებას. მამუკა ხაზარაძე ნამდვილი ქართველი პატრიოტია. მე მის მოღვაწეობას თვალს უკვე 23 წელია ვადევნებ საქართველოში. ის გამოცდილი ბიზნესმენია, მაინც ის ეკონომიკა. აქედან მე მას უგზავნი მესიჯს, რომ მე პერსონალურად უჭერ მხარს მას და მზად ვარ ჩემი რესურსების ჩასადებად, რომ ხელი შეუწყო მას. არ ვფიქრობ, რომ მას სურდეს ვინმემ დააფინანსოს მისი მოძრაობა, ჩვენ შეგვიძლია სხვა გზით გავაკეთოთ კონტრიბუცია. თუმცა ბევრ ადამიანს ექნებოდა დაფინანსების სურვილი, რადგანაც ჭირდება იმის ალტერნატივა, რასაც ახლა ვხედავთ. ჩვენ გვჭირდება ადამიანები, ვისაც ესმის ეკონომიკა და ბიზნესი. ხალხი, რომელიც მუშაობს ქვეყნისათვის და არა მისი ჯიბისთვის. მე არ ვაკეთებ ხოლმე პოლიტიკურ განცხადებებს, მაგრამ ძალიან დავიღალე იმით, რასაც ახლა ვხედავ ქვეყანაში. ყაზახეთის საქართველოში ხორბლის იმპორტს დაასუბსიდირებს. Georgian Airways-ის შემდეგ რუსეთის ავიასანქციების საპასუხოდ ალტერნატიულ მარშრუტებზე კიდევ ერთი ქართული ავიაკომპანია MyWay Airlines მუშაობს. ტრადიციულად ელენა გოგობერაშვილმა მოამზადა დღის სხვა სიახლეები თქვენთვის. საქართველოს კაპიტალი საქართველოში უმსხვილესი კერძო სკოლების ქსელის შექმნას გეგმავს. დღეს კონკურენციის სააგენტო საინვესტიციო ჰოლდინგს, ბრიტანულ-ქართული აკადემიისა და თბილისის ბრიტანული საერთაშორისო სკოლის შესყიდვის უფლება მისცა. საქართველოს კაპიტალმა განათლების სექტორში ინვესტიციების განხორციელების შესახებ 2019 წლის თებერვალში განაცხადა. წლიური ანგარიშგების მიხედვით 2018-2022 წლებში ჯგუფი ამ მიმართულებით ჯამში 140 მილიონი ლარის ჩადებას გეგმავს. აქედან 6.1 მილიონი ლარი კერძო სკოლების განვითარებისთვის უძრავი ქონების შეძენაზე უკვე დაიხარჯა.
ყაზახეთი საქართველოში ხორბლის იმპორტს დაასუბსიდირებს. ყაზახეთის ხორბლის ექსპორტიორი მსხვილი სახელმწიფო კორპორაციის ხელმძღვანელი პირები გუშინ ეკონომიკის მინისტრს შეხვდნენ, სადაც საქართველოში ყაზახეთიდან ხორბლის იმპორტის განხორციელების საკითხი განიხილეს. ხორბლის იმპორტიორთა და ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელის განცხადებით, სამუშაო ჯგუფი კონკრეტული მექანიზმის შექმნაზე იმუშავებს, თუ როგორ მოხდება ყაზახეთიდან საქართველოში ხორბლის ტრანსპორტირების დასუბსიდირება. საქართველოში ხორბლის 90% დღეს რუსეთიდან შემოდის, რაც მოცულობების მხრივ წლიურად დაახლოებით 540,000 ტონაა. ჯორჯიან იარვეისის შემდეგ რუსეთის ავიასანქციები საპასუხოდ ალტერნატიულ მარშრუტებზე კიდევ ერთი ქართული ავიაკომპანია MyWay Airlines იმუშაობს. ავიაკომპანიის კომერციული დირექტორის განცხადებით მგზავრებისთვის ალტერნატივის შეთავაზება მარტივი პროცესი არ არის და ამას დაახლოებით 3 თვე მაინც დასჭირდება. MyWay Airlines-ი ჟუკოვსკის მიმართულებით ასრულებდა რეისებს. როგორც კომპანიაში აცხადებენ, რუსეთის მიმართულებით ფრენების აკრძალვით კომპანია მილიონობით ზარალს ნახავს, თუმცა ამის დაკომპენსირება ძირითადად რეგულარული ჩარტერების დამატებით მოხდება. თურქული ავიაკომპანია Atlas Global-ი, რომელმაც საქართველოს მიმართულებით რეისების შესრულება გასული წლის აპრილში შეწყვიტა, თბილისის მიმართულებით ფრენებს მიმდინარე წლის 16 ივლისიდან განაახლებს. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით, ფრენების განრიგების შესაბამისად სტამბოლი-თბილისი, სტამბოლი-საჰაერო ხაზზე ფრენები ზაფხულის სანავიგაციო სეზონის ბოლომდე, კვირაში 7 სიხშირით ყოველდღიურად შესრულდება. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით ამ ეტაპზე 3000 ტონაზე მეტი ატამია ექსპორტირებული. მინისტრის მოადგილის გელა ხანიშვილის განცხადებით, მიუხედავად შემცირებული მოსავლიანობისა წელს მაღალი ფასის გამო, ატმის ექსპორტისგან მიღებული შემოსავლები გასული წლის მონაცემებს გადააჭარბებს. მთავარ ექსპორტიორ ბაზრებს შორის პირველ ადგილს წელსაც რუსეთი იკავებს. 2018 წლის მონაცემებით საქართველოდან ატმის მოსავლის 67% ექსპორტზე სწორედ რუსეთში გავიდა. ბიზნესის საპენსიო სააგენტო საინვესტიციო საბჭოს ახლა დამტკიცებულ წევრებს შეხვდა გაცნობიტი ხასიათის შეხვედრაზე ბევრი კითხვა დაისვა, რომელსაც ამ რეფორმისადმი სკეპტიკურად განწყობილი ბიზნესმენების და საერთაშორისო სავაჭრო პალატებისა და ინვესტორთა საბჭოს წევრები ესწრებოდნენ. გარდა საპენსიო რეფორმისა, კერძო სექტორის წარმომადგენლებმა შეაფასეს ბოლო პერიოდის მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოვლენები. სალომე მეცხარიშვილი ჩაგვაყენებს დეტალები საქმის კურსში სალომეს აღმოჩნდების. ბექა, რადგანაც რუსეთის დუმა დღეს განსაკუთრებულად გააქტიურდა, რომ საქართველოს მიმართ დამატებითი სანქციები დაწესდეს, მაშინ როცა ეგრეთ წოდებული ტურისტული ემბარგო უკვე სახეზია, მეც ამ თემით დავიწყებ. რუსეთში 2 დღეა ხან სახინკლეების საპილმენეებად გადაკეთებას მოითხოვენ, ხან ღვინოზე ემბარგოს დაწესებას, ხანაც რუსეთიდან ფულადი გადმორიცხვების შეზღუდვას საქართველოში. რა გავლენა ექნება ტურისტულ ემბარგოს საქართველოს ეკონომიკაზე, თან დავითვალეთ და თან ვერა. ახალი სანქციები კი თუ ისინი ძალაში შევიდას, ერთოდ დააბნევს ალბათ ხელისუფლებასაც და ბიზნესსაც, თუმცა როცა რიცხვებზე არ არის საუბარი, ზოგადი შეფასებები მაინც პოზიტიურია. მაგალითად, სავაჭრო პალატების ხელმძღვანელები ეკონომიკაზე რუსული სანქციების გავლენას რა თქმა უნდა ელოდებიან, თუმცა ფიქრობენ, რომ საქართველოს რუსული ემბარგო ერთხელ უკვე გამოიარა და ახლა ნაკლებად შეექმნება პრობლემა. საქართველოს ასეთ მდგომარეობაში ადრეც ყოფილა, ჩვენ მოვახდინეთ ბაზრების დივერსიფიკაცია, თუმცა რუსულ ბაზარზე მაინც მეტად გავხდით დამოკიდებული. იმიტომ რომ ეს მარტივი იყო. ფიქრობ, რომ ქართული ბაზარი მდგრადია. რაც შეეხება ტურისტულ მიმართულებას, ჩვენ ინვესტორთა საბჭო, ასევე ამერიკის სავაჭრო პალატა მუშაობს საქართველოს მთავრობასთან, ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთად. ვსჯელობთ, ვეძებთ გზებს. მოკლევადიან პერსპექტივაში ამას რა თქმა უნდა ექნება დარტყმა ქართულ ეკონომიკაზე, მაგრამ ვფიქრობ, გრძელვადიან პერიოდში ჩვენ ისევ ვისწავლით გაკვეთილს, როგორც ეს ადრე მოახერხეთ. ადამიანები, რომლებსაც სურთ თანხების გადმოგზავნა საქართველოში, ამისთვის სხვა გზებსაც იპოვიან. დიახ, ეს თავის ტკივილი იქნება მათთვის, თუმცა ეს ფული მაინც მოხვდება საქართველოში სხვა გზებით. მსგავს გზაზე გავიარეთ 2005 წელს, მაშინ ქართული ეკონომიკა რუსეთზე უფრო დამოკიდებული იყო, ვიდრე ახლა ვართ. ალბათ რამდენიმე წელი დასჭირდება, რომ ეკონომიკამ სრული რეაბილიტაცია მოახდინოს. გონია რუსული ბაზარი ისევ ღია უნდა დარჩეს, მაგრამ ბიზნესმა უნდა გაათვითცნობიეროს, რომ მასზე დაყრდნობა არ შეიძლება.
რაც შეეხება სხვა თემებს, მიუხედავად იმისა, რომ გუშინ საქართველოს ფინანსთა მინისტრისგან ძალიან მკაფიოდ მოვისმინეთ, რომ ოქროსის შეღავათების აღდგენას არაპირებს, ამერიკის სავაჭრო პალატის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ამ საკითხებს მთავრობასთან ისევ განიხილავენ. მაიკლ ქაუგილს იმედი აქვს, რომ ოქროსის შეღავათებთან დაკავშირებით მთავრობასთან კომპრომისულ გადაწყვეტილებას მიიღებენ. შეგახსენებთ, რომ ივლისიდან გაუქმდა შეღავათები ოქროს სიაში მყოფი 200-ზე მეტი კომპანიისთვის, რაც მათ საშუალებას აძლევდა დღეგეს გადასახადი 5 დღის ნაცვლად გადაეხადათ 30 თვეში. ბიზნესი წუხს, რომ ეს გადაწყვეტილება მათთან შეთანხმებული არ იყო, ერთ თვეში კი ახალ რეალობას ვერ მოერგნენ, სწორედ ამიტომ მის გადახედვას ითხოვენ. ოქროსიაზე როდესაც ვსაუბრობთ, ბევრი ასპექტია განსათვალისწინებელი, ჩვენს ბევრ წევრზე შეღავათის გაუქმებას ჰქონდა გავლენა. ცვლილებების იმედი, რა თქმა უნდა, გვაქვს. ვაგრძელებთ დიალოგს. იგივე სახის ოქროსია არ იქნება, თუმცა შეიძლება ვიპოვოთ კომპრომისული გადაწყვეტილება. აქ ბევრი ასპექტია. ოქროსიის თემა მოიცავს სხვადასხვა პროცესებს, გადახდებს, ასე რომ ვაგრძელებთ, არასოდეს იცი რა მოხდება. ეს განცხადებები დღეს შეხვედრის შემდეგ გაკეთდა, რომელზეც ბიზნესმა და საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს ახალ დამტკიცებულმა წევრებმა მოიყარეს თავი. შეხვედრა დაახლოებით საათნახევარს გაგრძელდა. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრებს მოუწიათ კერძო სექტორის დარწმუნება, რომ საპენსიო სააგენტოში აკუმულირებელი თანხების ინვესტირება სწორ ადგილას მოხდება. ზოგ შემთხვევაში ეს გამოუვიდათ, ზოგ შემთხვევაში არა. საპენსიო სააგენტო საინვესტიციო საბჭოს წევრები საკმაოდ სერიოზული გამოცდილი ადამიანები არიან. ჩვენ მხოლოდ იმის შიში გვაქვს, რომ ხელისუფლება მათზე გარკვეულწილად მოახდენს ზეწოლას, რომ საბჭომ ინვესტირება სახაზინო ობლიგაციებში გააკეთოს. რათა ხელისუფლებამ დააფინანსოს ბიუჯეტი. ვისაუბრეთ ამ პრობლემაზე და ვფიქრობთ, სამეთვალყურეო საბჭო იქნება საკმარისად მყარი, რომ თუ სახაზინო ობლიგაციებში დააბანდებენ თანხებს, ეს იქნება ადეკვატური მოცულობა იმ მთლიანი თანხისა, რომელიც ფონდში იქნება აკუმულირებული. დღეს მივიღე სრული რწმენა იმისა, რომ როდესაც არის დამოუკიდებელი საინვესტიციო საბჭო, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს ეს თანხა, დავრწმუნდი, რომ ეს არის კომპეტენტური საბჭო, რომელსაც აქვს შესაბამისი უნარები, ცოდნა იმისა, რომ ჩემი თანხა ისეთ სარისკო ინვესტიციებში არ წავიდეს ეს თანხა სარისკო ასე ვთქვათ პროექტებში, რამაც შეიძლება ხვალდაზე მე ამ თანხის გარეშე დამტოვოს. შეხვედრაზე ჩვენ ყველა შეკითხვებს გავეცით ამომწურავი პასუხი. შესაბამისად მე არ ვფიქრობ, რომ რაიმე დარჩა რაიმე პასუხგაუცემელი შეკითხვები, ხოლო თუ შეკითხვებზე პასუხები გაცემულია, ეს ნიშნავს, რომ რა თქმა უნდა შეკითხვის დამსმელის დარწმუნება შევძლებთ. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრები გუშინ წარუდგინეს საზოგადოებას, სწორედ საბჭომ 5-კაციანი შემადგენლობით უნდა გადაწყვიტოს, სად მოხდეს საპენსიო ფონდში დაგროვილი თანხის ინვესტირება. მადლობა სალომე მესხარიშვილს, ჩვენ ამით ვასრულებთ დღევანდელ საქმის კურსს. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის, ნახვამდის.